Ჩამრუნდებით პირდაპირ ეთერში და ახლა ჩართვა პარლამენტიდან უმრავლესობის სხდომა რა იმართა დღეს პარლამენტში დაადებს თუ არა ვეტოს პრეზიდენტი ამნისტიის კანონპროექტის ხელმოსაწერად პირველ დღეს გადაერზავნა რა პროცედურების გავლა მოუწევს პარლამენტს ვეტოს შემთხვევაში მირიან გოგროძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან მირიან გისმენთ უმრავლესობამდე ახ დაიწყო ფიქრი იმის შესახებ თუ როგორ მოიქცნენ იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს პრეზიდენტი ამნისტიის კანონპროექტს დაადებს ვეტოს. მე შეგახსენებთ რომ უმრავლესობის ინფორმაციით ამნისტიის კანონპროექტი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სწორედ დღეს გადაიგზავნა და პრეზიდენტს ხელმოსაწერად 10 დღის ვადა აქვს. თუმცა საპარლამენტო უმრავლესობაში არის გაჩენილი მოლოდინი იმის შესახებ რომ მიხეილ სააკაშვილი გამოიყენებს თავის უფლებას და ამნისტიის კანონპროექტს დაადებს ვეტოს. გარკვეულწილად ალბათ ეს მოლოდინი საპარლამენტო უმცირესობის დამოკიდებულებამ გააჩინა უმცირესობა ზოგადად კანონპროექტს არ ეწინააღმდეგება ისინი ამბობენ რომ ამნისტიის კანონპროექტი არის ჰუმანური აქტი თუმცა ისინი მკვეთრად ეწინააღმდეგებიან ამნისტიის კანონპროექტის ერთ მუხლს სადაც საუბარია პოლიტპატიმრების გათავისუფლებაზე ტექნიკურად თუ კი ეწინააღმდეგობაში არის ერთი მუხლი მაშინ გამოდის რომ მთელი კანონპროექტი არის ჩავარდნილი და თუ კი პრეზიდენტი ამას გაითვალისწინებს და საბოლოოდ მაინც ვეტოს დაადებს უმრავლესობა ეცდება პრეზიდენტის ვეტო გადაცალოს და აი ამ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტის ნაცვლად ამნისტიის კანონპროექტს ხელს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი მოაწერს. ერთ-ერთი დოკუმენტი, რომელიც პრეზიდენტს გადაეგზავნა, ჩვენ როგორც ვიცით, ის აპირებს ვეტოს დადებას ამ დოკუმენტთან დაკავშირებით და ბუნებრივია განხილვის საგანი იქნება ის თუ როგორ იქნება ამ შემთხვევაში პარლამენტის დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით. მინდა დავიტოვო იმედი რომ წინა საახალწლო დღეებში განსაკუთრებით ჰუმანურობის განშორს არ იქნება ქვეყნის პირველი პირი. მინდა ასევე დავიტოვო იმედი რომ ის ხელს არ შეუშლის ადამიანების გათავისუფლების პროცესს და არ გააჭიანურებს ამ დროს. და ახლა ამის გარდა რამდენიმე წუთის წინ დეპუტატმა თინა ხიდაშელმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ რომ მან დაარეგისტრირა საკანონმდებლო ინიციატივა რათა დეპუტატებმა პარლამენტში მოახდინონ დედაქალაქისა და თვითმმართველობის შესახებ კანონპროექტში ცვლილებების განხილვა ამ კანონპროექტით მე აღიხსნით რომ თბილისში დასუფთავებისა და ელექტროენერგიის გადასახადი აღარ იქნება ერთმანეთთან მიმული თინა ხიდაშელმა განაცხადა რომ ეს არის თბილისელების რამდენიმე წლიანი მოთხოვნა და ამ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდება ეს პრობლემა ასევე თინა ხიდაშელი შემოიტანს კანონპროექტს